ჩაის უნთქეთ, დავიწყოთ. არა, უფრო მაღალი უნდა იყოს. აი ეს უკეთესია, მოდით კიდევ ერთხელ. კარგით, ახლა შევაჯამოთ მასალა. დიანა, როდის მე რეჭამზეთ ისხილს? ხო, აქამდე გეზიზღებოდა. ხო, ადრე მეზიზღებოდა, მაგრამ ახლა ძალიან მიყვარს. სხვათა შორის სმაილიკი მეძახის ტკბილზეთ ისხილს. ტკბილზეთ ისხილს, ფუ. გოგოებო, რა ფუ, მალე 16 წელს ვიქნები და გავიზრდები და სმაილიკზე დავქორწინდები და ვაიმე, ქერა ბავშვები გვეყოლება. ქერა ბავშვები? მე ბროვასტიზე დავქორწინდები, რომ გავიზრდები და ჩვენ შავგრემანი შვილები გვეყოლება. Яна, ყოველთვის იმას რატომ ვიმეორებ, რასაც მე ვამბობ. პირველმა მე ვთქვი, რომ მე და სმაილიქს ქერა ბავშვები გვეყოლება. დიანა, არაფერს არ ვიმეორებ, შენ ქერა ყავდეს, მე შავგრემანი. გოგოებო, გაჩვენდით, ეს გესმით? გოგოებო, არ მესმის, სკოლაში ვოკალის გაკვეთილები გვაქვს? ეს რა ჯანდაბაა? რატომ არ ვიცოდით? აბა ვნახოთ. გოგოებო, დაინახეთ, მარიუსას ჩამოუყალიბებია თავისი გუნდი. რა არის, ვოკალის მასწავლებელი? ხო, გაკვეთილებს ატარებს. ჯანდაბა არ მომწონს. გოგოებო, შოკში ვარ, რომ გადაწყვიტეს, რომ საკუთარი რაღაც ჩამოეყალიბებინათ. ჩვენზე უკეთესი არავინ არ არის, ვერანაირი ვოკალისტი დაგვჭრდილავს, ჩვენ ჩირილდერები ვართ. დიანა, შეხედე. ჯანდაბა, კნოპა, რა ხდება? რატო ეხები ჩემ შეყვარებულს? უკან დაიხიე. ჯანდაბა, აი შენი კნოპაც. დამშვიდი, დიანა. დიანა, უბრალოდ ერეფანში ერთმანეთს დავეჯახე და იოგურტი გადამასხა. უბრალოდ მის ფორმას ვწმენთ, დიდი ამბავი. მის მინესმაელ თქვენ ორი რაღაც ძალიან ხშირად ეჯახებით ერთმანეთს. კარგი, დიანა, დაძნარდი. დიანა, ეს უბრალოდ მოხდა. ჩვენ ერთმანეთს შევეჯახეთ. დიანა, მიდი. მომისმინე კნოპა, თუ ჩემ შეყვარებულს კიდევ დაეჯახები, შემდეგ ჩემთან დაჯახება მოგიწევს და დამიჯერე ინანებ. ო, ვინ მღერის? მისმინეთ, ეს მარიუსაა, რომელმაც გადაწყვიტა ჩვენზე მაგარი ყოფილიყო და საკუთარი გუნდი ჩამოეყალიბებინა. იქ მღერიან. უბრალოდ საშინელებაა, ჩვენზე მაგრები უნდათ იყვნენ. დიანა, არაფერია სანერვიულო. უბრალოდ მარუსა, შენზე მაგარი არავინ არაა. დიანა, შენზე მაგარი არავინ არაა. შენ ხარ ჩემი პატარა თევზი. შეგიძლიათ ხმას დაუწიოთ? ვოკალს ვავარჯიშებთ. ოხ, მარიუსა გამოვიდა. არა, მარიუსა კი არა. ლოკოკინა, რომელმაც თავისი გუნდი ჩამოაყალიბა. ოჰ, დიანა, ცუდად ხომ არ ხართ? გული ძალიან მიცემს. რა? ეს გაიგეთ? კი, გავიგეთ. მიდი დიანა, უპასუხე. იცი რა, მარიუსა? რა, პულსი რომ გაგეზარდა? მისმინე მარიუსა, შენი გუნდელები ვერ გახდებიან ვარსკვლავები. ოხ, და ეგ ვინ თქვა ჩვენმა ვარსკვლავმა დიანამ? მარიუსა, ვარსკვლავები არ ხდებიან, ვარსკვლავებად იბადებიან. მისმინე დიანა, ვარსკვლავები არ ვართ, მაგრამ თუ გინდა რომ ჩვენზე ჯავრი იყარო, იცი რას გიზავს ჩემი შეყვარებული? ხო, იცით ის რის გაკეთებას აპირებს. რა? ეს დაინახეთ? ჩემი პატრიკი ჯიჯის ხვდება? რა საყვარელო, შენი პატრიკი აქამდე ხომ არ გადარდებდა? კარგი, წავედით, ვოკალი გრძელდება. იცოდეთ ერთიც და ჩემ თავზე პასუხს არ ვაგებ. კარგით, მეგობრებო, ჩვენ მაგარი ფეხბურთელები ვართ. ხო, თქვენ მაგარი ფეხბურთელები ხართ? ჩვენ მაგარი კალათბურთელები ვართ. ხო, კალათბურთელები. მისმინეთ ბავშვებო, იქნებ შევწყვიტოთ იმის დამტკიცება, ვინ უფრო მაგარია. ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ და უნდა გავერთიანდეთ. ხო, არ მოგწონს მათი სიმღერა და კივილი. დიანა, გინდა შენს გუნდში ვიყო? კი, კარგი, ოღონდ სმაილიკისგან შორს დაიჭირე თავი. კარგი, დიანა, გუნდს შევკრავთ, მაგრამ შემდეგ რას ვიზავთ? ვიმღერებთ, ვიცეკვებთ? ნეტა გვყავდეს ვინმე, ვისაც მხარს დაუჭერ. შენ ყოველთვის ჩხუბი გინდა. ტრის შეფასება არ იცი. ხო, ყოველთვის თამაშზე წინ უნდა იყო. მას რა უნდა გავუკეთოთ? შეგვიძლია? არა, ბროვასტი, ეგ არ დაგვეხმარება, რამე სხვა უნდა მოვიფიქროთ. აბა დიანა, ბრძოლა გინდა? იცოდე რომ ჩვენ სიმღერას ვერ დაჩრდილავ. მარიუსა, თქვენი სიმღერა არაფერი არის ჩვენს იმპროვიზაციასთან შედარებით. ბავშვებო, გაიგეთ? ჩვენი სიმღერა არაფერი ყოფილა. ჩვენი სიმღერა ყველაფერია. მოდით ვაჩვენოთ ამათ, რამდენად კარგი მსახიობები ვართ. ახლა იმპროვიზაციის დროა. კი, მზად ვარ. კარგი, აბა დიანა მზად არის, რომ თავისი იმპროვიზაცია გვაჩვენოს?
რა თქმა უნდა არის მარიუსა, მე ყოველთვის მზად ვარ. მოდით დიანამ გვაჩვენოს როგორ არწმუნებს დედამისს რომ გარეთ გაუშვან, როდესაც დასჯილია. ხო, ეს საინტერესო დავალებაა. მარიუსა, ადვილია. დედა, მამა. დედა, შეიძლება ჩემ მეგობართან ერთად გავისეირნო? არა, არ შეგიძლია. დასჯილი ხარ თუ დაგავიწყდა რომ დასჯილი ხარ, ნუ მაწუხებ. ჯანდაბა. მამა, შეიძლება გარეთ გავიდე? დედამ უფლება არ მომცა. დიანა, ვერ ხედავ დაკავებული ვარ, დედა შენს კითხე. დედა, გთხოვ, გავალ გარეთ. ჭურჭელსაც დავრეცხავ და იატაკსაც დავასუფთავებ. დიანა, მაგას უკვე უნდა აკეთებდა. საჭმელს ვამზადებ, წადი მამა შენს კითხე. მამა, ფულს მომცემ? დედა შენმა ყველაფერი წამართვა, ფული საერთოდ აღარ მაქვს. მაგრამ მამა, ფული მჭირდება რომ დედა საჩუქარი ვუყიდო, შემდეგ გაუხარდება და გარეთაც გამიშვებს. დიანა, ხო გითხარი, დედა შენმა ყველაფერი წაიღო, ფული საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, მადლობა. დედა, ფულს მომცემ? დიანა, კიდევ ჩემთან მოხვედი, სახლში დარჩი. უბრალოდ მამას ვეხმარები, მითხრა რომ მანქანის ზეთი მეყიდა. ოხ, მართლა, თვითონ მოვიდეს და მოითხოვოს. მამა, შეგიძლია დედასთან მიხვიდე და უთხრა რომ ზეთი გჭირდება მანქანისთვის და ფული მოგცეს და მე წავალ. რატომ მჭირდება მანქანის ზეთი? მაგიდას ვაკეთებ. მაგრამ მე მჭირდება გარეთ გასვლა. დედა შენმა დაგსაჯა, მიდი და მას კითხე. მამამ თქვა რომ ფული მე უნდა გთხოვო, თვითონ დაკავებულია. ფულს არ მოგცემ შენ. დიანა, ტესტში ჩაიჭერი? ოთახი დაალაგე? კი. შევამოწმო ახლა? მამა, აი რა ხდება, დედა ფულს არ მაძლევს. გთხოვ, მიდი და თხოვე რა. წადი, მიხაკი მომიტანე. სად არის? აი იქა, ყუთში. ახლავე. აი? აჰა, მადლობა. და ფული, მამა? ფული არ მაქვს. დიანა. ხო, დედა, გინდა რომ გარეთ გავიდე? ახლა ოცნებობ. მისმინე, გავრეცხემ ეს არეცხი, ახლა წადი და გაფინე, არ მაქვს ამისთვის დრო, წადი. მამა, ფრთხილად აქ ვარ და სხვათა შორის ეს ჩემი ბოლო შანსი არის რომ დედამ გარეთ გამიშვას, დამეხმარე. რაში უნდა დამეხმარო? სარეცხი დაკიდე. ვერ ხედავ ურსმას ვაჭედებ, ხელები დასრული მაქვს. დედა, სარეცხს რომ გავფენ გარეთ გამიშვებ? დიანა, ჯერ არ გაგიფენია? მიდი დროზე საჭმელი მზად იქნება მალე, ჭამე და დაიძინე. კარგი, მოიცა რა? ჭამე და დაიძინეო? ხო, ჭამე და დაიძინე. რა იყო დიანა, დედა შენ მასას ერთნოდ არ გაგიშვა? მარიუსა, მე ხომ ვცადე. ხო, ბავშვებო? კი. ახლა თქვენი ჯერია რომ გვაჩვენოთ რისი გაკეთება შეგიძლიათ. დიანა, ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ, სიმღერისთვისაც, იმპროვიზაცია. კარგი, შენ პატრიკ, იქნები ქმარი და შენ ჯული, უნდა ითამაშო ორსული ქალი. წარმატებები. მიდი. თავხედი ორსული ცოლი. ოი, საყვარელო, ძალიან მინდა ნაყინი. ნაყინი არა. ხო, მაგრამ საყვარელო, ვასკას უნდა ნაყინი. კარგი, ხო, წავალ მაღაზიაში. მიდი, იჩქარე. მადლობა. არაფრის. პატრიკ, არ მინდა ნაყინი, მჟავე კიტრი მინდა. საუსე ხარ, მიდი დედა შენს დაურეკე და მწნილი მოგიტანოს. არა, ვასკას უნდა რომ მამიკო მოუტანოს. მჟავე კიტრი გთხოვ? კარგი, ხო, ბებია ჩემს დაურეკავ და მჟავე კიტრს მოგიტანს. ოღონდ შენ არა, ვასკას. ვასკა, გაიგე? ახლა შენი დიდი ბებია მოგიტანს მჟავე კიტრს. სო, მორჩა, მჟავე კიტრი გზაშია. მადლობა. მოიცადე, საყვარელო. რა? რამე ტკბილიც მინდა მჟავე კიტრთან ერთად. ეს რა არის? მითხარი. რა ვიცი, ვასკასთვის რომ ტორტი ვიყიდოთ? საყვარელო, ბებიას პატარა პენსია აქვს და ვასკას კბილები ამოვარდება ამდენი ტკბილეულისგან. სხვათა შორის ვასკას ჯერ კბილები არ ამოსვლია და ტორტი მე მინდა, გთხოვ? როცა ვასკა დაიბადება, ტორტი გვექნება და აღვნიშნოთ. ღმერთო ჩემო. კარგი, ცუდი არ იყო, მაგრამ ჩვენი ბევრად ჯობდა. მარიუსა, რა არის შემდეგი დავალება? სურათი დაგვიხატეთ, კაცი მიდიოდა და იპოვა მიტოვებული ძაღლი. კარგი, ახლავე, იანა და სმაილიკ. რაყებს? ო, ლეკვი. ბოროტი ლეკვი. არა, კარგი ლეკვი. კარგი, წამო, სახლში წავიდეთ. გაბანავე, გაჭმევ, წამოდი. წამო. წამო, მე საბანაოდ წაგიყვან. წამოდი ლეკვო, მე თბილერძეს მოგცემ და ძვალს. წამო ლეკვო, ახლა ვიყიდით.
ალბათ დიდხანს იყავი გარეთ. ძალიან გამხდარი ხარ. კარგი, ალბათ რამე უნდა გაჭამო. კარგი, ეს ცუდი ამბავია წაღლო. ზედა ძვალი აღარ მქონია. შენ აქ დარჩი და სახლით დაიცავი. მანამდე კი მე წავალ და რძეს მოვიდან. კარგი, ახლა თქვენი ჯერია. გითხარით რა გავაკეთოთ. კარგი, თვითონ პიცა მიიტანეთ. კურიერი იქნება არტემი და მყიდველი იქნება ჯიჯი. წარმატებები. უკაცრავად არ მესმის, სად არის ჩემი პიცა? ნახევარი საათის წინ შევუკვეთეთ ან სოსისით. იცოდეთ ძალიან მნიშვნელოვანია, იჩქარეთ. პიცა. ოხ, ძლივს არ მესმის, ამდენი ხანი რა შვებოდით? არ ნახეთ საცობი ქუჩაში? რა საცობი, დროზე მომეცი პიცა. არ მესმის, ასეთი ცივი რატომ არის? ცივია, ეს ჩემი ბრალი არ არის, ფული მომეცი. არანაირ ფულს არ მოგცემ, ცივია და თან დაგაგვიანდა. არ გინდა? მაშინ მომე, მე შევჭამ. ჩემი პიცაა, მე შევუკვეთე. თუ შენ შეუკვეთე, შენი ხდი. არ გადავიხდი, დაგაგვიანდა და თან ცივია. არ ვარ ბედნიერი, რატომ უნდა გადავიხადო? ქუჩაში საცობი არ დაინახეთ? არ მოგცემ ჩემ პიცა. მაშინ მე შევჭამ. არა, არ შეჭამ, არ ხო, მოგცემ. ზუსტად. არა, უყურ ერთი ამას. მოდი, არ გინდა ერთად შევჭამოთ. კარგი, ერთად შევჭამოთ. წავედით. მოკლედ ბავშვებო, ეს იყო მთელი ვიდეო. დალაიქეთ თუ ჩვენი იმპროვიზაცია უფრო მოგეწონათ. ვიდრე მათი. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ჩვენს ახალ ეპიზოდებს. ნახვამდის. და ასევე საკუთარ თავს მოუარეთ და თქვენ საყვარელ ადამიანებს დავამარცხებთ ამ ვირუსს. კარგად. დიანა, უკვე არჩიეს სურათი, რომელსაც ალბომისთვის გამოიყენებენ? კი, დიანა, ის სურათი იქნება წითელ კაბაში რომ ვარ შენ? მე არა, ის სურათი იქნება ჰუდი რომ აცვია, არ მადარდებს. მე კიდე ვიფიქრე რომ კიდევ ახალ სურათს გადავიღებდი თუ ეს არ ვარგოდა. ჯანდაბა, აქ ხართ, ყველგან გეძებეთ. ხო, რაღაც უნდა გითხრათ და არ მოგეწონებათ. კარგით გოგოებო, თუ ეგეთი ცუდი ამბავია, საერთოდ არ მინდა რომ გავიგო. აი, უკვე ცუდ ხასიათზე დავდექი. ხო რა, რამე კარგი გავაკეთოთ. კარგი დიანა, აი პირველი ცუდი ამბავი, სმაილი სხვა გოგოებს ეფლირტავება, სანამ შენ ხელებს იბან. და აი მეორე ცუდი ამბავი, შენი ბროვასტი სხვა გოგოებს ეფლირტავება, სანამ დიანასთან ერთად საპირფარეშოში ხარ. რა? რა სიძახით? ლეილა, რა კარგია რომ ჩვენ შეყვარებულები არ გვყავს. ხო, ბიჭები პრობლემებთან ასოცირდება. მხოლოდ ისიციან გოგოს როგორ გაუტეხონ გული. ჯული, დღეს საუკეთესოდ გამოიყურები. ძალიან ლამაზი ხარ. ძალიან დიდი მადლობა, ვიცი რომ ბომბი ვარ, რაკეტა. მარუსა, შენ ვარდისფერი ზედა გაცვია. ძალიან გიხდება. ვიცოდი რომ ეს ფერი მოგწონდა, ამიტომაც ჩავიცვი. ბიჭებო, მე შემომხედეთ, აი ნახეთ როგორი ზედამაცვია, ჩემიც ვარდისფერი არის. ჯიჯი, შენც ულამაზესი ხარ. ჯიჯი, შენ შებრძოლებაც არ გჭირდება. ბიჭებო, წამოდით, დღეს კინოში წავიდეთ, ან რესტორანში, ან სადმე გავისეირნოთ უბრალოდ. ბროვასტი, სიმართლე და მოქმედება არ გინდა? ან ბოთლის დატრიალება. აუ ბავშვებო, მეც რა, მეც მინდა თამაში. ჯიჯი, არა. არ მესმის, აქ რა ხდება? ბიჭებო, ამას როგორ ახსნით? აი, ნახონ ახლა დიანამ და იანამ თავიანთი თვალით. ეს ბროვასტი და სმაილიკიც მაგრები არიან რა. ჯული, მარტო დამტოვე, რა გაფიქრებს რომ შენთან ერთად ბოთლს ვითამაშე? სმაილ. მარუსა, რა სიმართლე და მოქმედება, საერთოდ დეოდორანტს იყენებ? ბროვასტი, არა და შენ დაიწყე ყველაფერი. ჯანდაბა დიანა, უკან გვეკიდებიან, მიხედი ამათ. მოიცადე სმაილ, რას გულისხმობ? აქამდე არ გაწუხებდნენ და ახლა უცბად დაგსდევენ? კარგი რა. ბროვასტი, რა მოხდა? არ მესმის. მოვდიოდით თქვენ სანახავად, მაგრამ არ გამოგვიშვეს. ხო, როგორ არა, ახლა ესენი რამე ისტორიას მოუყვებიან და ესენიც დაიჯერებენ. არა უშავს დიანა, დამშვიდდი, ჩვენი არა, იმათი ბრალია. მისმინე ჯული, თავი დაანებე ჩემს სმაილიკს, გაიგე? ხო, და მარიუსა, შენ კიდე თავი შორს დაიჭირე ბროვასტისგან. რა? მომისმინეთ ჩირლდერებო, რომ იცოდეთ, სანამ თქვენ სადღაც დაძვრებოდით, თქვენი შეყვარებული კალათბურთელები ჩვენ გვიყურებდნენ და თვითონ დაიწყეს ყველაფერი.
ღმერთო ჯიჯი, პატარა გოგოსავით იქცევი, მატყუ არა ხარ. ეგრეთ ყვილის თქმა ვინ გასწავლა? ვა, არაფერი იცვლება. გოგოები ისევ დებილები არიან, როგორც აქამდე იყვნენ. ხო, ღრუბლებში დაფრინავენ, სანამ თავიანთი შეყვარებულები სხვებს უყურებენ. საერთოდ რანაირი ბიჭები ხართ, კალათბურთელები ხართ და შეყვარებულები ყავთ, მაგრამ ჩვენ გიყურებთ. ხო, საერთოდ რანაირად არიან თქვენთან ერთად? არაფერი მესმის, აქ რა ხდება? რაზე ლაპარაკობ დირექტორის ოფისის წინ? ხო, სმაილ, ახლა ვხედავ, ჯულის მართლა მოწონხარ. ხო, მე ყველას მოვწონ ვარ. მოკლედ, ბროვასტი, იცოდე ეს მარიუსა თუ მოვაკიდე შენთან, მე მითხარი და მე გავუმკლავდები. თმებს დავაწიწკნი, გაიგე? ხო, იმ წამს ვეგეტყვი. ბავშვებო, ახლა რა მოხდა? სანამ ჩირლიდერები ზევით იყვნენ, კალათბურთელები გვეფლირტავებოდნენ. ხო, და როგორც კი ჩირლიდერები ჩამოვიდნენ, ეგრევე მათთან გაიქცნენ. თან ჩვენ კი არ ვაფლირტავებოდით. უბრალოდ შევთავაზეთ, რომ გვეთამაშა ერთად სიმართლე და მოქმედება. ჩუმად გოგოებო, ნუტირი ხართ, კალათბურთელებს მივხედავთ. კალათბურთელებო, უკვე გვირგვინი დაიდგით? ჯანდაბა, ახლა შხუბი იქნება. არ მესმის, რა გინდათ ჩვენს კალათბურთელებთან, რა პრობლემა გაქვთ? ხო, არ შეეხოთ მათ, გაიგე? და იცოდეთ, თუ შეეხებით, ჩვენთან მოგიწევთ საქმის დაჭერა. ხო, ჩვენ მივხედავთ. გოგოებო, უკან დაიხიე. კალათბურთელებს ჩვენ მივხედავთ. ჰეი, არ შეეხოთ ჩვენს კალათბურთელებს. ხო, რას აკეთებთ? სმაილ, რას ვაკეთე? რას და თავი არ უნდა შევირცხვინოთ. ვიცოდი რომ კალათბურთელები მშიშრები იყო. კოსტა, მიდი. არა. სულ ეს იყო კალათბურთელებო. ჯანდაბა, კოსტა, რა გააკეთე? ბროვასტი,იანა. კოსტა, შენ მკვდარი ხარ. ბროვასტი, რა მოხდა? დავშავდი, კოსტას ბურთი მომხვდა. სმაილ, შენ ხო არ იტკინე რა? არა, მაგრამ მგონი ბრაუს არ გაუმართლა. ხო, ცუდად მოხდა. ბროვასტი, მოდი, უნდა დაჯდე. კარგი, სმაილ, წამოგავიდეთ აქედან. არა, დიმას და კოსტას წასვლამდე არ წავალ. კარგი, ბროვასტი, შენ არ ნერვიულო, მე მივალ ახლა მწვრთნელთან და ვეტყვი, რომ დღეს გაგიშვა სახლში და მე მოგივლი. ჰა, ახლა გოგოებს ვეღარ უტეხავთ გულებს? ხო, იმიტომ რომ ახლა დამცველები ყავს. ჯანდაბა, რატო ვუთხარით გოგოებს, რომ მათი შეყვარებულები ფლირტაობდნენ? ხო, ცუდად დამთავრდა. კარგი, იცოდე კოსტია, დღეს საღამოს დაგველოდე მე და ბიძა ჩემს, იცოდე მოგაკითხავთ. კარგი, მე და ჩემთან ერთად დაგილოდები და შენს ბიძა შენს ეგრევე მიხედავს. კარგი რა, კოსტია. კარგი, კოსტა, წავიდეთ ვივარჯიშოთ. თქვენ კალათბურთელებო ისწავლეთ, რომ აღარ უნდა შეგვეხოთ. დიანა, წავიდნენ ხო ის ფეხბურთელები? კარგი, დამაცადე ვნახავ. ისმაილ, წავიდნენ, შეგიძლია გამოხვიდე. იანა, ყველაფერი კარგადაა? როგორ ხარ ბრაუს, ძალიან მაგრად მოგარტყეს? ხო, ახლა კარგად ვარ. დიანა, რანაირად შეგიძლია ამ ფეხბურთელებთან ერთად სკოლაში სწავლა? ზედმეტები მოსდით უკვე. ხო, მით უმეტეს დიმას და კოსტას. კარგი ბრაუს, გაკვეთილების მერე დიმას და კოსტას ძალიან დაერხევათ. ხო, მეც მივხედავ, მაგრამ არ მინდა რომ აქ გაუნადგურდეთ რეპუტაცია. კარგით ბიჭებო, ახლა წავალთ, გაკვეთილი გვეწყება. ხო, ჩვენ ვარჯიში გვაქვს. კარგი, წავედით. ბავშვებო, ეს ძლივს მოხდა. კალათბურთელები გვეფლირტავებოდნენ ჩვენ. მაგრამ როდესაც ჩირლიდერები მოვიდნენ, შეეშინდათ. ვაუ, ასე რატო ყვირი ხართ? შეგიძლიათ რიგრიგობით გითხრათ? მაგრამ ჩირლიდერებს არ ჯერათ, რომ კალათბურთელები გვეფლირტავებოდნენ. და წარმოიდგინეთ, დიმამ და კოსტამ დაგვიცვეს. ხო, ბროვასტი ხშარშია. არ მესმის ჯიჯი, რომელიმე კალათბურთელი გეფლირტავებოდა? კი, მაგრამ მე ვუთხარი, რომ პატრიკი მიყვარს თქო. ვაიმე ჯიჯი, რა მატყუარა ხარ. კალათბურთელებს უკვე მიხედეს ჯიჯიმ და კოსტამ. ჩირლიდერები როგორ არიან? რა ჩირლიდერები? ისინი ვარდისფერი სათვალეებიდან იყურებიან. ხო, თავიანთი კალათბურთელების ჯერა. ჯიჯი, არ ინერვიულო. შევხვდები ამ კალათბურთელებს და ისე მივხედავ, რომ აღარასდროს აღარ შეგაწუხები. დიმა, დაინახე ბურთი როგორ ვესროლე და მოხდა? ხო, კოსტა, არ გაუმართლა. ისე არ შეგიძლია ხოლმე ეგრე სროლა. მე რა ვიცოდი, ეს მე არ ვიყავი, ბურთი იყო. კარგი, ბრაუსი კარგადაა. ახლა სმაილს უნდა მივხედოთ. ჩვენ რატო უნდა მივხედოთ? ალბათ უკვე გველოდებიან სკოლის მერე სადმე. კოსტა, ჯობია, მაინც ვიფრთხილოთ, სტადიონიდან წავიდეთ. დიმა, საშიში რო იყოს, კი, მარა დამიჯერე. ვაიმე გოგოებო, ამას შეხედეთ, ორი გმირი აქზის. ხო, გაათავისუფლეთ დარბაზი, უნდა ვივარჯიშოთ. ასე თქვენს კალათბურთელებს უყვირეთ. ხო, ჩვენ უფრო წესიერად დაგველაპარაკეთ. მისმინე კოსტია, ჯობია გაჩუმდე, ბროვასტის გამო შურს ვიძიებ იცოდე. ხო, ფეხბურთელებო, ამ ბოლო დროს საკუთარ თავს ძალიან ბევრი სუფლებას აძლევთ. მაგრამ გოგოებო, მართალია, მართლა ეფლირტავებოდნენ თქვენი კალათბურთელები, სხვა გოგოებს არ დაუჯეროთ. ხო, ჩვენი თვალებით დავინახეთ. ხო, მოიხსენით ვარდისფერი სათვალეები. ხედავთ გოგოებო, თქვენი ჯგუფის წევრიც ამბობს, რომ კალათბურთელები გოგოებთან ფლირტაობდნენ. დიმა და კოსტია, თქვენ გირჩევნიათ გაჩუმდეთ. და გოგოებო, ნაკლები სიტყვები, ახლა დროზე გაემზადეთ, უნდა ვივარჯიშოთ. ჯანდაბა, ეს კალათბურთელები უნდა გამოვააშკარაოთ. კარგი ლეილა, წამოპომპომები ავიღოთ. ხო, მე ბურთს სუსტად ვურთხავ და შემდეგი უფრო ძლიერი იქნება.
როგორი ნერვების მომშლელები არიან. ბავშვებო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო და დააჭირეთ ზარს. კარგით, ყველას მალე გნახავთ. კარგად. კარგით, დიანა, პირველი ცუდი ამბავი, სანამ შენ ხელებს იბან, შენი სმაილი კი სხვა გოგოებს აფლიუტავება. და მეორე ცუდი ამბავი, იანა, შენი ბროვასტი ჯიჯი, ძალიან ლამაზად გამოიყურე. შეჯიბრებაც აღარ გჭირდება. ან შეგვიძლია გავისეირნოთ. ან კინოში წავიდეთ, შეგვიძლია რესტორანში, ან გავისეირნოთ საერთოდ. ჯიჯი, რესტორანი თქო, ჯიჯი. მარუსა, რა სიმართლე და მოქმედება, საერთოდ დეოდორანტს იყენებ? ჰეი, ბროვასტი, მაგრამ შენ მომიწყებ ფლიუტაობა. მერთო ჯიჯი, რა პატარა გოგოსავით იქცევ, მათყუ არა ხარ. ტექსტი დამოვიწყდა. ჰეი, კალად ბურთელებო, თქვენ დაიწყეთ ჩვენი ყურება და ახლა ჩვენ გვაბრალებ პირიქით. ხო, გაიყო ეს. არ მესმის, თქვენ რა, კალად ბურთელ, აუ. მე ყოველთვის ვიცოდი, რომ კალათბურთელები მშიშრები იყო. კოსტა, მიდი. კარგი, სმაილ, წამოწავიდეთ. კარგი, ბროვასტი, არ ინერვიულო, დღეს მიწვრთნელთან მივა და ვეტყვი, რომ მთელი დღე გაგიშვას. მოკლედ, ბროვასტი, არ ინერვიულო, დღეს მიწვრთნელთან მივა და ვეტყვი, რომ გაგიშვას და ბროვასტი, დღეს მიწვრთნელს ვეტყვი, რომ გაგიშვას და საკუთარ ჭრილობებს უნდა მოუარო. კარგი, არ ინერვიულო შენ. ბროვასტი, არ ინერვიულო, დღეს მიწვრთნელს ვეტყვი, რომ ჭრილობები გაქვს და სახლში უნდა წახვიდე და დაიმუშაო. მე დღეს კოსტიასთან მაქვს პრობლემა. ბავშვებო, კარგად ხარ? როგორ ხარ ბრაუს, როგორ გეტკინა? აბა ბავშვებო, კარგად ხარ? როგორ ხარ ბრაუს, რამდენად ცუდი იყო? არ მესმის ჯიჯი, კალათბურთელები არ გეშვებოდნენ?